კიევის რეგიონში მესამე ცალკეული შემტევი ბრიგადის სამხედროები რეალობასთან მაქსიმალურად მიახლოებულ გარემოში გუნდურად ემზადებიან. ისინი გეგმავენ და შემდეგ შეტევაზე გადადიან. აქ მომზადებას გადიან ახალწვეულებიც, რომლებმაც სურვილი გამოთქვეს შეუერთდნენ ბრძოლაში გამოწრთობილ უკრაინულ ქვედანაყოფს. ეს უკრაინის ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული დანაყოფია. მტერი არ გაჩერდება, მტერი საჭირო რომ შეაჩერო. თუ მოწინააღმდეგეს რაოდენობაზე აქვს აქცენტი, ჩვენ ხარისხზე. ახალწვეულებთან ერთად აქ არიან სამოქალაქო პირებიც. მათ შეუძლიათ ერთი კვირა საწვრთნელ ბანაკში გაატარონ და მოემზადონ. ჩემი აზრით, ომის მეოთხე წელს ხალხი უნდა იყოს მოტივირებული, რომ აქ მოვიდეს. იმიტომ რომ ამ მომენტისთვის ყველამ უნდა გააცნობიეროს, გადადგას ეს ნაბიჯი და დაიცვას სამშობლო. მეოთხე წელი. როგორ შეიძლება ხალხი არ იყოს მოტივირებული, რომ გადადგა ნაბიჯი სამშობლოს დასაცავად და წერტილი დაუსვას ამ ომს. სამოქალაქო პირებს გამოსაცდელ პერიოდში არ აქვთ ვალდებულება არმიაში გაწევრიანდნენ. სამოქალაქო პირებს შორის ბევრი ქალია. მათ შორისაა 20 წლის ვალერია. მე ვერასდროს მეცოდინება ზუსტად რა მოხდება ხვალ და არ ვარ დარწმუნებული რომ ხვალინდელი დღე საერთოდ იქნება. ან არ იქნება განსხვავებული 2022 წლის 24 თებერვლისგან. მინიმუმ საბაზისო გამოცდილება სიტუაციის საბაზისო გაგება ძალიან საჭიროა. ყველას ურჩევთ იგივე გააკეთოს. ყველა უნდა მოემზადოს ასე. 47 წლის რომანი ამბობს, რომ ევროპელებისთვის თითქმის შეუძლებელია სრულად გაიგოს თუ რას ნიშნავს უკრაინელებისთვის ბოლო 3 წელი. დიდი ალბათობით არ ესმით. იმისთვის რომ ეს გაიგო, უკრაინაში უნდა იცხოვრო და გაიგო თუ რისთვის ვიბრძვით. მაგრამ თუ კი რეალურად აღვწერთ ვითარებას, ისინი აუცილებლად გაგვიგებდნენ. და ეს ისაა, რაც ახლა ხდება. საზღვარგარეთ ბევრმა გაიგო, რატომ ვიბრძვით. სამწუხაროდ ეს პროცესი ნელა მიმდინარეობს. მოხალისეთა ნახევარი, ვინც აქ წვრთნა გაიარა, მესამე შემტევ ბრიგადას უკვე შეუერთდა.